კიდევ ერთი აქცია ამჯერად სადაზღვევო კომპანია ირაოსთან. ფერმერები კომპანიას მოტყუებაში ადანაშაულებენ. მეციტრუსეები მიიჩნევენ, რომ საკომპენსაციო თანხა ზარალთან შედარებით არაადეკვატურია. სადაზღვევო კომპანიაში კი ბრალდებების პასუხად აცხადებენ, რომ პრეტენზიების მქონე ფერმერების რიცხვი მცირეა. მხარეთა პოზიციები ლანე ძაძამიამ მოისმინა. Სადაზღვევო კომპანია ირაოს მიერ შეთავაზებული პირობები ფერმერებმა დღეს კიდევ ერთხელ გააპროტესტეს. მეციტრუსეთა განმარტებით კომპანია მათ დაზღვეული ციტრუსის ნახევარსაც კი არ უნასხაურებს. აქციაზე მყოფთა განმარტებით 480 ლარის ნაცვლად კომპანია მათ მხოლოდ 180 ლარს უხდის. ფერმერთა ნაწილი თანხის დარიცხვის გაჭიანურებაზე საუბრობს, არიან გამონაკლისებიც. 27% იყო უნდა ენაზღაურებიეს, ეს იყო 4 ტონაში. 480 ლარი და ანაზღაურებენ 180 ლარს. არა, შეიძლება მე მგონია დაპირება იყო 58 კაპიკი. მე მგონია მეტი მიწევდა და სამასას ეკმაყოფილება და თუ დაამატებენ შემდგომში მადლობელი ვიქნებით. მეციტრუსეები სადაზღვევო კომპანიის წინ არსებულ რიგებსაც აპროტესტებენ. რიგების მიზეზ სხვადასხვა მუნიციპალიტეტის წარმომადგენლები რეგიონებში მსგავსი ოფისების სიმცირით ხსნიან. რა მოხდება? რომ იყოს ასეთი ოფისი გახსნილი ქობულში. მომიწევს არ მომიწევს 160 კაცი ვარ. ხვალე კიდევ ჩემს მე ქიწევიდან პროცენტი. პრეტენზიის მქონე ფერმერთა მოთხოვნებს ლეიბორისტული პარტიის წარმომადგენლები შეუერთდნენ. ლეიბორისტული პარტია სოფლის მეურნეობის სამინისტროს რეაგირებისკენ მოუწოდებს. ხალხმა დააზღვია მანდარენი, რომ დაზღვევის შემთხვევაში ხალხს კიო აგინაზღაურებ თუ რაც პროცენტულად იქნებაო, მაგრამ არ უნაზღაურებენ ამ თანხებს. კომპანიაში თანხების არასწორად დარიცხვასთან დაკავშირებით გამოთქმულ პრეტენზიებს არ ეთანხმებიან. რიგების მიუხედავად ისინი არც პრეტენზიების სიმრავლეს ადასტურებენ. ანგარიშის ნომერი დაგიტოვოთ მე და არა დაგირებავ ჯერ არ დაგირებიან დღემდე ეხლა მოვედი და მეპნებით სიაში არ ხარ 80% პრეტენზიით ამას. ფანშიზა ყველა კომპანიის პოლიში დევს სადაზღვევო თანხის 10%. ანუ რა თანხის ბაღიც იყო დაზღვეული, იმის 10% არის დამზღვევის რისკზე. კი, არის ადამიანების კატეგორია, რომელიც მოყვა ფრანშიზაში და იმას თანხა არ მოუწია, თუმცა ჩვენ აქ განცხადებებს ვაწერინებთ ადგილზე ოფისში. სოფლის მეურნეობის სამინისტროს წარმომადგენლები პრეტენზიების შემთხვევაში მოსახლეობას ცხელ ხაზზე დარეკვას ურჩევენ. არჩილ ბუკია სადაზღვევო კომპანიას რეგიონებში დამატებითი ოფისების გახსნისაკენ მოუწოდებს. კომპანიის ტელეფონის ნომერი გახლავთ 247-01-01. კონტროლ ყველა უკმაყოფილო რაიმე პოტენციალურ კაცია დარეკო შენი კომპანიის ოპერატორები ჩაინიშნავენ ამ შემთხვევას და მოახსენენ საკონტაქტო ტელეფონს და აუცილებლად იმავე დღეს თუ არა მომდევნო დღეს დაუკავშირდებიან და ჩვენ ასეთ შემთხვევას ფერმერები და ლეიბორისტული პარტიის წარმომადგენლები პრობლემის მოუგვარებლობის შემთხვევაში კომპანიის წინააღმდეგ საჩივრის შეტანას გეგმავენ.